ამიტომ ვერძის ნიშნით დაბადებული ადამიანები განსაკუთრებით ისინი, ვინც მარტში არიან დაბადებულები, ძალიან მალე იგრძნობენ, შესაძლოა უკვე გრძნობენ პრინციპში ძალების მოძღვრებას, რაღაც ენერგიაზე მოვიდნენ, შეიძლება უფრო მეტად განწყობას თქვა გაუმჯობეს და შეიძლება თუმცა ასევე ეს ეხება ცეცხლის ნიშნის ორ წარმომადგენელსაც, იმიტომ რომ იუპიტერი ვერძის ზოდიაქოში მათაც გაუზიარებს თავის ენერგეტიკას, ეს ხომ მონათესავე სტიქია და ერთმანეთს ხარს უჭერენ, ეს არის ლომი და ეს არის მშვილდოსანი და ნუ პრინციპში მშვილდოსნისთვის თავად იუპიტერი მართველიც არის და იუპიტერი როდესაც ვერძის ნიშანში გადადის, ეს ნიშნავს იმას, რომ თავის ძალიან კარგ პოზიციაში გრძნობს თავს, ეს არის გამარჯვების პლანეტა და ნუ ვერძი მაჩვენეთ, რომელიც წაგებას ეგუება. არც ერთი ვერძი არ ეგუება წაგებას, ასჯერ რომ წაიქცეს მე-11-ად მაინც ფეხზე წამოდგება და დაივიწყებს ყველა იმათ, ესე ვთქვათ, წარუმატებლობას და გააგრძელებს გზას. მანამ სანამ რაღაც არ გამოვა და ამიტომ ნებისმიერ ადამიანს ვეტყვი, რომ მიმდინარე კვირის მანძილზე ეს ტენდენციად ყოველ თქვენგანის ცხოვრებაში არის აქტუალური. მთავარი არის უბრალოდ სეპარირება, სწორი სეპარირება წარსულთან და როგორც ვერც ახასიათებს არ მოიხედოთ უკან, არ გაიხსენოთ წყენა, დატოვეთ წარსულში, ნუ ახალ წელს არც გვინდა ისეც რაღაც გარკვეული წყენები წავიღოთ მომავალ 2023 წელში და რა თქმა უნდა ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით მიუყვეთ, უნდა თავად ვერძით უნდა დავიწყოთ და პრინციპში თქვი, რომ მათთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს კვირა, თუმცა აქ იქნება ორსახოვანი სიტუაციები, უნდა გავიხსენოთ, უნდა ვიცოდეთ აუცილებლად. ერთის მხრივ თქვენ იქნებით მოწოდების სიმაღლეზე, ძალიან ესე ვთქვათ, მოთხოვნადი იქნები, ძალიან ადვილი იქნება მიიქციოთ ყურადღება, პოპულარული იყოთ. მეორეს მხრივ მოგემატებათ დატვირთვა, ფიზიკურ დატვირთვას გულისხმობ, ან ბევრი საქმე ყველაფერი უნდა მოასწროთ, იყოთ უნდა მულტიფუნქციური და მიმდინარე კვირის მანძილზე ნებისმიერ ადამიანს, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, აუცილებლად ურჩევ მოუფრთხილდეს იმუნიტეტს, იმიტომ რომ მომატებული შფოთვა, მომატებული ესე ვთქვათ პასუხისმგებლობები, ძალიან ბევრი საქმე, ფიგარო იქ, ფიგარო აქ, მოკლედ რა თქმა უნდა თქვენს იმუნიტეტზე შეიძლება არც თუ ძალიან დადებითად აისახოს, ამიტომ აუცილებლად გამონახეთ პერიოდულად მაინც დრო, რომ ამოისუნთქოთ და მინიმუმ კარგად გამოიჩინოთ. თუმცა განწყობა ისეთი გექნებათ, რომ ეს ყველაფერი მაინც ესე ვთქვათ, თუნდაც რაღაც გარკვეული სირთულეები იყოს, სეზონური ვირუსებია ვიცით ჩვენ, განწყობას მაინც ვერ გაგიფუჭებთ ეს ყველაფერი და შესაბამისად უფრო მეტად იქნებით მოწოდების სიმაღლეზე. ასევე თქვენს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ საკმაოდ დაუცველი ხართ, ესე ვთქვათ, ემოციურად, კარგი კუთხითაც და ცუდი კუთხითაც. თქვენ შესახებ შეიძლება ადამიანმა მოულოდნელად გაიგონ ახალი მხარე აღმოაჩინონ შესაძლოა თქვენი, ზუსტად ემოციურად შეიძლება განშეშვდეთ, თუმცა ეს შეიძლება იყოს ასევე თქვენი აგრესიული მხარეც და ნუ რა თქმა უნდა იცით, რომ მე არ ვარ მომხრე არანაირი კონფლიქტების, მით უმეტეს წინა საახალწლო კვირა და შეიცადეთ, რომ მაქსიმალურად დიპლომატიური იყოთ, ნუ რამდენადაც ეს გამოგივოთ, იმიტომ რომ ვერძის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს ხშირად ესე ვთქვათ, ცოტა მოიკოჭლებენ დიპლომატიაში. კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანები მიმდინარე კვირის მანძილზე, მიუხედავთ იმისა, რომ გარეთ ძალიან ისეთი ფუსფუსი მიდის საახალწლო და რა თქმა უნდა ყველა სადღაც ეჩქარება, კუროს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს ექნებათ სურვილი, რომ აი რაღაცნაირად დრო გააჩერონ თითქოს, აი ესე მოკლედ მაცალეთ დავლიო ყავა, მაცალეთ ვისიამოვნო საუზმით, მაცალეთ, ანუ რაღაცნაირად თითქოს ენდომებათ, რომ ეს ძალიან ესეთი აქტიური სიტუაცია და ცოტა ქაოსური სიტუაცია, ცოტა ხნით დავაპაუზოთ, ხო იცით, აი დავაპაუზოთ მაგალითად, რომ ცოტა ხანი მაცალეთ და აი მერე გავაგრძელებ, ესეთი პრინციპი. ანუ ჩემი თავისთვის მინდა ვიცხოვრო, ზოგიერთი მათგანი იქნება ძალიან პრეტენზიული და ეგოისტიც, მინდა გითხრათ მიმდინარე კვირის მანძილზე, ამიტომ შესაძლოა ამით რაღაც გარკვეული საქმეებიც გააფუჭოთ, თან მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კურო ძალიან ჯიუტი ზოდიაქოს ნიშანია და რაც უფრო აჩქარებენ, მით უფრო მეტად ჯიუტობს, ხშირად აცნობიერებს, რომ ეს ჯიუტე წამგებიანია და ბიოგრამე ფუჭდება ამით, მაგრამ მაინც არ იხევს ხოლმე უკან. ამიტომ მიმდინარე კვირის მანძილზე ნამდვილად გირჩევდით, რომ ნუ იქნებით ესეთი უაპელაციო, მაინც ის არ არის, რომ აუცილებელია, რომ ძალიან დატვირთულ რეჟიმში იყოთ, თუმცა
realobis da pauze bat, rom ceta xani masale ce mi tavi stiu zici xauro. Aricne ba cargi, se tocat ideea, da, și se va mișcat tuki mui crept, se tocat nebis xapaz da. Răgat să nișoan să cum ai sărgat adept, te lin carg sizam. Da, naclebe ce xol ta sebe conflictul da, ce xur situație bici. Trup ai bine, mai în domne bai, mi-ți dare coris manzel zec vela periș, de bășat ești atât grandios uat, se tocat mua guaron gata ceran mocat. Ძალიან მოუნდევად მასშტაბირება ყველაფრის და რაღაც ერთი გასტროლით ორი ან რა ვიცი 10 კურდღლის მოკლა მოკლედ. Თუმცა არ არის ეს კარგითია, ასევე გეტყვით. Კარგი იქნება თუ კი, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი ადგილას იყოთ, ძალიან ბევრი დაპირება გასცეთ. Და საბოლოო ჯამ შეიძლება დაგადანაშაულონ იმაში, რომ ამბობთ ერთს, ფიქრობთ მეორეს და აკეთებთ საერთოდ მესამეს და კარგი იქნება თუ კი გაითვალისწინებთ ამას, იმიტომ რომ თქვენ მართველ პლანეტას მერკურს ამ კვირის მანძილზე გარკვეულ დისკომფორტს უქმნის ზემოთხენებული პლანეტა იუპიტერი კვადრატურის ნიშანში დგასმასთან და შესაბამისად თქვენი დაპირებები ან სურვილი ყველაფრის გრანდიოზულად მასშტაბზე ესე თქვა გადაცვლისა ხომ არ იყოს შეიძლება მომგებიანი. Ანუ საბოლოო ჯამში მაინც ისე შეიძლება გამოვიდეს რომ ისევ მოგიწიოს შეიძლება რაღაც დეტალების დასრულება უკან დაბრუნება წარსულში დაბრუნება და სხვათაშორის ეს კვირა ძალიან მნიშვნელოვანია 12-ე ზოდიაქოს ნიშნისთვის, იმიტომ რომ ბევრი ჩვენგანი წარსულის გეშტალტებს ხურავს. Აი წარსულში ბრუნდება, ზოგს უწევს რომ დაბრუნდეს, ანუ არ აქვს უბრალოდ სხვა არჩევანი, რომ აი რაღაცა ვალები უნდა გადაიხადოს პირდაპირ და გადატანილ მნიშვნელობით იმისთვის, რომ 2023 წელს რაღაცა თავისუფალი, ესე ვთქვათ, სუფთას ინდისი შეხვდეს. თუმცა ტყუპის შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ასევე რაღაცა ისეთი კომუნიკაციის განახლება, რომელიც მიატოვეთ შუაგზაში და ახლა მოგიწევთ. შეიძლება უსიამოვნო კომუნიკაციაც იყოს. კირჩხიბებს რაც შეეხებათ, მათ შემთხვევაში ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ყველა საკითხი, რომელიც უკავშირდება ოჯახს, ოჯახის წევრებს და წინასახალხოდ შეიძლება იყოს რაღაც გაღიზიანებადობაც იმ კუთხით, რომ თქვენ სხვა შეხედულებები გაქვთ. Შეიძლება ბანალურად ეს იყოს მსჯელობა იმაზე, თუ სად შეხვდეთ ახალ წელს, ან როგორ გაატაროთ ეს ახალი წელი და გარკვეული უთანხმოებები შეიძლება იყოს, იმიტომ რომ თქვენ შესაძლოა რაღაცა ამბიციები გაგიჩნდეთ, ან უბრალოდ გაიბუტოთ, მაგალითად ემოციური შეიძლება იყოს. განსაკუთრებით ეს ხდება ივნისში დაბადებულ კირჩხიბებს, იმიტომ რომ შესაძლებელია თქვენი გეგმები ძალიანაც გრანდიოზული და კარგია, რაც შეეხება ოჯახს, თუნდაც ახალ წელს ამზადის, მაგრამ შეიძლება გაგიჩნდეთ განცდა, რომ თქვენ სამხელა მონდომებას თქვენი ოჯახის წევრები ვერაფასებენ, ან ისე ვერაფასებენ, როგორც საჭიროა. Ну, გაიბუტებით, ძალიან კარგი იქნება, თუ კი არ გაიბუტებით და თქვენს ემოციებზე ილაპარაკებთ. ისაუბრეთ იმაზე, რომ წყით, მაგრამ ნუ დაიტოვებთ ამ წყენას თუნდაც გულში. ძვირფასი ლომები. ლომის ნიშნი დაბადებული ადამიანებისთვის მიმდინარე კვირა იქნება ძალიან ძალიან აქტუალური. Da, იცით როგორი, როდესაც ბევრი ლომის ცხოვრებაში გაცილებით უფრო ადვილი იქნება მობილიზება, თავის ხელში აყვანა და რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხების, აი წინა ორი კვირის მანძილზე თუ კი ქაოსში იყავით, ვერ წყვეტდით, გაურკვევლად გრძნობდით თავს, მაგალითად არ შეგეძლოთ რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილების მოძებნა მიღება, ამ კვირის მანძილზე მიხვდებით, რომ რაღაც თქვენში თვითონვე ჩამოყალიბდით, რაღაც კონკრეტულად იცით რა გინდათ, როგორ გინდათ და მზად ხართ საბოლოო გადაწყვეტილებას მისაღებას. მისაღებად ეს შეიძლება ძალიან ბევრ თემას ეხებოდეს, დაწყებული პირადი ურთიერთობები, დამთავრებული საქმიანი ნაწილით, თუმცა ნებისმიერ სიტუაციაში თქვენ უკვე კვირის მეორე ნაწილში განსაკუთრებით კონკრეტიკა გექნებათ და გარკვეული სიჯიუტეც და პრინციპულობაც ესე მინდა, ასე ვაპირებ და თავის ხელში აყვანის საშუალებაც რა თქმა უნდა მოგეცემათ. ქალწულები, მიმდინარე კვირის მანძილზე ძალიან მნიშვნელოვანი არის გავყოთ ეს კვირა ორ ნაწილად. კვირის პირველი ნაწილი იქნება ცოტათი ქაოსური. თქვენ შემთხვევაში აუცილებელი იქნება წარსულში დაბრუნება და წარსულის რაღაც კონკრეტული კომუნიკაციების გამორკვევა. ასევე შესაძლებელია ყველა საკითხი, რომელიც უკავშირდება უცხოეთს, უცხოელებს, იურიდიულ დოკუმენტაციას, საერთოდ დოკუმენტებს მოითხოვდეს თქვენგან გადახედვას, რაღაცის გადაჯავშნა ას გადაცვლას, მაგალითად სიტყვაზე, ანუ შესაძლებელია ის იყოს ვიზიტი უცხოეთში თუნდაც, აკაც რაღაცა კორექტივების შეტანა იქნება აუცილებელი. ასევე შესაძლებელია თქვენი უკმაყოფილება გამოიწვიოს იმან, რომ დიდ მასშტაბს გეგმავთ და ცირეც უნდა დასჯერდეთ ამ ეტაპზე. ანუ თქვენი გეგმების კორექტირება შეიძლება მოხდეს. თუმცა საბოლოო ჯამში მიხვდებით, რომ ამ
amit drots moiget da pulis resurse pe cei amșem trăși, acela când din aric oriți bolos și este zlau pro ma copiliți care iot să cotari tavit de tunda zimit rogori care mă vă bise iknat cu ins cauare băși. Morielis de acos nici tava de bolă de mine nebs cu iris meore nățel și gătile bitu promite șansa bie iknebat. Sai misot rom garg vândam mua guaron cu ala să kitrilat să cheba puls să biuțeto să kitrebsta. Utrau că nu băst. Așa că zilele în care gii perioada matuș încă trăim, tu care acum de coins xorbeșii care arată sirtule, magazet, condat arată jamsul obis problema. Arată xorbeșii este sirtul nici când ați xute vădi trămest cu un cangreut magram vei răchir xevdi tam cu ala pridan este că tavis dacte băs vei rădă vei răchir xevdi este mobilize băs. Mi din are coins mai urnat alșim xute vădi tram. Ai axal tizen agar daule situație cu at. Sunt axal tiz daule tu vei axal daule van agar multe. Ai da xobi trăgat să mă zgâușit tipis că ați xotele băs mii xevdi. Tam gândesc xotele băs rea urat mai coins sirtuleși. Da, ucă ăla perirom rezultat, gazilevs, teberval și gaznobire. Da, cu intauit i-am arătat, turat, cum am noi, hai, ne bit mobilizebul. Șvil dos nebi. Șvil dos neptan, ne bat zalian sa interesă cu bira. Zalian băiuri, iată, meni, uiți, șvil dos nici nici tari, da, bă de boli. Ucatrava, asta e un lucru, am de mapat, ai roșie mașină. Da, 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 stilis și așa ne bisprali. Aș cara, ti se dau imeni, s-a sarăvit, am avut scumet. Să ai ce sau că te ce buctava zis, magra mai zahat momentul în care ai stirom ar megim riele, ba, mi-a stit, ho, ai zahat iste arari, iste tipei radi arari, iste hashas arari, iste gem riele arari. E droi bitia, romi s-a dat, am uitat ce mi-a ce vari, s-a mi-a din arecoris manzel zeu, prometa de dracu, de detalii, sunt arom detalii și ipovitu prometa de gemos, mi-a din arecoris manzel zeu, pentru că era trulman si harul, și vidre grandiozul, și ați pro grandiozul. Și aici de obit, dar arată gândul meu, e grandiozul, dar arată puli, arată grandiozul, arată. Bitul frușel va, mă cine tro. Sunt și co, ai arată să se tii șex neba, mă că te emoții urât, frustrația și șeid leba, ceau ar de tro. Am azi, am azi, odi, e să fie de ghiuna cu America. Am uitat, argi gonotro, real urât. Are argi gonotro, mes real urât, sudi periodia, e să ai stupralat, periodii rode, sa-ți cu e rațca, cu ce să-ți le blobă, bi, i sună da apasat. Da, achidem ca un tinere, mi-i hudobitrom, ți haure bas game-o, unde ce atară, patar, patar, lucru mă bici, da. E scuira, mă știa, că-ți spune, sau ți le blat, șfil dosne, ze, gada, o, da, vor. Și eu asta am imitat are corespondentul zeu, Talian Gaot, se vengar și eu am copil, stă și el mă s-a cu tare tabita și con Gaot se vulie smeva, meva că te famaz. Ce am tas cu neva? E și el mă cu Talian, da, te fiți contact și tu și el mă cu Talian, nu ar copi contact și magal, da, titmine, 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 da. S-a bălut miuh titro, magal ghida tu cu asta, da, că te încă un tine ale Talian principul, da, concretul, ce el va mă itrovat roman, pa de vixen. A, nu vreau de gagataron, rigis gareși. Tumca, cu a tava dik nevit gauce bolit. Cu ala zic argi, a ce gzbe, tam kuro și gaga, că tari zis rom, tu cu un simpatie vi gav film, mi mai dubra, adge, cam o utre, tam da mi-e simt rom super cargi cu ira, pira di set cu adulti, iar tobe biscut, uita, ișvia tet cargi, ai mcut hitram. Mama care te caluri energie, bitu cu ele, n-am știut că ești sau prost. Zalian, argat comunicirea se ertma este. Mi-a spus, am advilia, la paraki, garcoeva, bodiși smohta, ragați și tava zeba, și eu dostem ca să controlez te heva. Da, și eu dostani, maciule, gerti, visa, ca romul, sa rucoar sa halica, ali cu alam și eu dostan suhoar. Da, mi-e oreț, romeniț, usi cu arul odată, romane, vizgare și zlep. Vei, pa, uite, ești și eu dostan, bune, bașe, ar se bops. Am uitat, uite, cu ele, ce e gleta, cu tritca.
გამოიყენოთ რაღაც ესეთი ხუხარე აღიარებებისთვის მაგალითად, როგორ გიყვართ ველი საყვარელი ადამიანები, იმიტომ რომ ჯობია ესე გააოცოთ თქვენი გარემოსვა, ვიდრე ნეგატიური კუთხით. ძვირფასი თხისქები, თხისქის ნიშნით დაავადებული ადამიანების ცხოვრებაში მიმდინარე კვირას განსაკუთრებით რაც ხდება, სადაც ეპარირდებით, რასაც გაარკვევთ, საბოლოოდ დაუსვამთ წერტილს, თვითონ გამოერკვევით, ეს არ არის შემთხვევითი, ეს არის უკვე კარმული მოვლენები ქვია ამას ასტროლოგიაში, ანუ ეს არის რაღაც გამყოფის ღვარი, თქვენს ძველ ცხოვრებას და ახალ ცხოვრებას შორის, თქვენს ძველ მესა და ახალ მეს შორის, და ყველაფერი ის, რაშიც ეხა თქვენ ნაბიჯებს გადადგამთ პრინციპულად, ვიღაცას ან შეიძლება ძალიან რთული ნაბიჯებიც იყოს, საბოლოო სეპარაცია სამსახურთან, წარსულთან, მეგობრებთან, რეალურად შედეგს დაგანახებთ უკვე თებერვალში და მიხვდებით ან სად გადადგით სწორი ნაბიჯები და სად პირქით დაუშვით შეცდომები, რომლის გამოსწორების შანსიც რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ სასურველია რა თქმა უნდა რომ მიმდინარე კვირის მანძილზე ნაბიჯები გააზრებულად გადადგათ, რისი შანსიც აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ კვირის მეორე ნაწილში მზე უკვე დატოვებს შვილდოსნის ნიშანს და გადაინაცვლებს თხისქის ზოდიაქოში. აქედან გამომდინარე ჩვენ ყველანი ცოტათი უფრო სერიოზულები უნდა გავხდეთ, პრინციპული გეგმები უნდა შევიმუშაოთ, თხისქები განსაკუთრებით ეს მათივე ესე ვთქვათ ნიშანია და ამიტომ ენერგეტიკულადაც უკეთ იქნება, იმიტომ რომ ეხა მათ დაბადების წინა პერიოდი აქვთ და შესაბამისად იმუნიტეტიც შეიძლება დაბალია, განწყობაც შეიძლება ცოტათი მოიკოჭლებს, მოკლედ ამიტომ მალე თქვენ შემთხვევაში ტონუსის მატება შეინიშნება, მოკლედ პულსის გაჩენა შეინიშნება. რაც ეხება მერწყულებს, მერწყულის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს ძალიან რეალური შანსები იქნება მოაგვარონ და გაარკვიონ საკითხები, რომელიც ედგება ეხება ზემდგომ ორგანოებს, თუკი თქვენ რაღაცით დამოკიდებული ხარ ზემდგომებზე. შეიძლება იყოს თქვენი უშუალო უფროსი, შეიძლება იყოს რაღაც სახელმწიფოებრივი სტრუქტურები, მაგალითად ინსტანციები. შესანიშნავი პერიოდია იმისთვის, რომ აი საბოლოოდ გაარკვეთ, თქვენ თუ გადადგათ ნაბიჯი, თქვენ თუ გამოიჩინოთ ინიციატივა, იმიტომ რომ ეს კვირა შვენიერი არაჩვეულებრივია ესეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ქმედებების განსახორციელებლად და თავად თევზები. თევზების ნიშნით დაბადებული ადამიანები, ისევე როგორც შვილდოსნები, აი რაღაც ზღვარს გადავლენ, ნახეთ, ანუ ზღვარს გადასვლის კვირა ამათვის. ვიღაცა შეიძლება მორიდებულობიდან უცებ გახდეს ძალიან გამბედავი და თვითონ გაუკვირდეს და თქვას, რომ მე გავაკეთე ეს, ჩემი თავს მოხდა, ანუ შევძელი, ანუ გამომივიდა. კარგ ვარიანტში, კარგ კონტექსტში თქვენ შეიძლება აი გათამამდეთ უბრალოდ და მიხვდეთ, რომ აი დრო არის, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, შანსი, აი სანამ ბოლო ვაგონი, ასე ვთქვათ, დაზრულა, უნდა შეახდეთ ამ ვაგონს და უნდა გამოიყენოთ და ძალიან რეალური შანსებია თქვენ ცხოვრებაში მიმდინარე კვირის მანძილზე, აი ზუსტად ბოლო ვაგონის, ასე ვთქვათ, სიმბოლურად თემა, რომ გაგითამაშდეთ და აი ბოლო წუთას მიიღოთ გადაწყვეტლება, ბოლო წუთას შეცვალოთ, ბოლო წუთას ხმა ამოიღოთ და ილაპარაკოთ. და ბევრი ადამიანის ცხოვრებაში შეიძლება იყოს ასევე სტატუსის ცვლილებაც, თუნდაც აი ვიღაც შეიძლება დაოჯახდეს, ვიღაც შეიძლება პირიქით განქორწინდეს, იმიტომ რომ იუპიტერი თევზებიდან ვერძის ნიშანში გადადის, ეს არის ზღვარის გადაკვეთა, რაღაცა ზღვარი მოიშალოს უნდა. შესაძლოა პირად ურთიერთობებში მოიშალოს ეს ზღვარი, მაგალითად, ანუ ერთია, გადახვიდეთ სიმშვიდიდან კონფლიქტზე, ეს ცუდ ვარიანტი რა თქმა უნდა, დაგროვდა და აღარ გინდათ უკვე. მეორე შეიძლება იყოს ის, რომ დიდი ხნის მანძილზე უბრალოდ მალავდით თქვენს ემოციებს, გაურკვევლობაში იყავით, ან თქვენი პარტნიორი იყო გაურკვევლობაში და გადაწყვიტეთ, მიიღეთ ეს გადაწყვეტლება, იქონიეთ უკვე სითამამე, რომ გამოხატოთ ეს ემოციები. ეს ყველაზე კარგი ზღვარის გადასვლა იქნება, მინდა გითხრათ. თუმცა ნეგატიურ ვარიანტში, თუ თქვენ მიმდინარე კვირის მანძილზე რაღაცა ზღვარს გადახვალთ და ვერ გააკონტროლებთ თავს, რისი ალბათობაც არსებობს, ფილდოსნების შემთხვევაში არსებობს, მინდა გითხრათ ეს, რომ ზღვარს გადავედი, მოკლედ მივეცი თავს უფლება, რომ ზღვარს გადავსულიყავი, შესაძლოა ინანოთ ეს ყველაფერი და უკან დაბრუნება შეიძლება მოგიწევთ და ბოდიშის მოხდაც. მე პრინციპში ვთვლი, რომ ბოდიშის მოხდა სისუსტე არ არის, სიძლიერეა. მაგრამ შეცდომაც არის და შეცდომა ერთხელ არის და თუ კი ეს გამეორებადია, ეს უკვე ხასიათის თვისებაა. ამ შემთხვევაში ბოდიშს უკვე აზრი ეკარგება, მინდა გითხრა. ამიტომ შვილდოსნებმა და თავშეკავებულები არ უნდა იყოთ, უნდა მისცეთ თავს აქტიურობის უფლება, იმიტომ რომ ეს კვირა ზოგადად ისეთი კვირა, რომ აი ძალიან ამბიციური გეგმებისთვის კარგია, იმისთვის კარგია, რომ აი საბოლოოდ გამოხვიდეთ ჩრდილიდან, ბევრი შეიძლება უბრალოდ ჩრდილიდან გამოვიდეს.
და მიხვდეს რომ აი შეუძლია აი ამოისუნთქა ჩაისუნთქა და გაბედა რაღაცის გაკეთება და ძალიან კარგია თუკი თქვენ ამას შეძლებთ განსაკუთრებით ჩვილდოსნებს და თევზებს ეხებათ ნუ ვერძი ისედაც არ არის მორიდებული ამიტომ ვერძებთან პირიქით შეიძლება იყოს რომ სადაც ეკუთნით თუ არ ეკუთნით ყველგან ურიგოთო შეიძლება გაძრომა ნუ ეს ცუდ ვარიანტი რა თქმა უნდა მაგრამ ეს წინა სახალხო კვირა ამიტომ ბევრი ადამიანი ცხოვრებაში იქნება ისეთ რაღაცა ერთი ეტაპის დასრულება მეორე ეტაპის დაწყება ვიღაცასთან ბუკვალურად ვიღაცასთან ემოციური კუთხით რომ აი აღარ მინდა დავიღალე გამოვიტანე დასკვნები გავაგრძელე გზა უკვე ახალი და ბევრად უფრო მკუხარე აქტიური ჩემი მომავლისკენ ამიტომ გისურვებთ ნაყოფიერ კვირას და გისურვებთ რომ კარგად გამოიტანოთ დასკვნები და ესე გააცილოთ მიმდინარე წელი იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომდევნო წელს უნდა შევეგებოთ და ძალები საჭიროა რესურსები საჭიროა სოფია ძალიან ძალიან დიდი მადლობა აი თვალისწინებ დაუცილებლად. სასწორებთან, სასწორებთან ბოდიშს მოიხდი კიდე. სასწორებს უფლება დავწველიც მადლობას გადმოგცემ. დიდი მადლობა და გელოდები ჩემზე გორშაბას.